ან მატჩი დაიწყო. და ნახოთ როგორ განაწილდებიან, ესე იგი 2-2 ერთიდან, ან როგორ შედავთ. და ბისკენ ვიდიან, ორი. ფოკუსა საკი 7 HP. დიახ, ბიზე იქნება დიდი ლოპოტობით შესვლა. კარგი კილი ფოკუსაზე. უკან გადიან, როგორ შედავთ. Сирон арчеба бизе. Барни эйсайдзеа. Элсим дайнаха კაცი რო ყავს ბიმეინში და აი იქნება, აი შესვლა იქნება. და ვნახოთ ბარნი რა ისევ. ელსი მოკვდა ბიზე იქ. ბარნი დაინახა მიზე კაცი. ხოშტიც მოკვდა. და ნახოთ როგორ გაათამაშებენ ამ რაუნდს ირანელები. და უკან მიდიან. კარგი ქილი ბარნიზე და დასტარალი დაჩენილი 1-4-ზე. 1-0. და ტაიმაუტი. პრობლემა აქვს იდანს ტიმსპიკის როგორ შედავთ. დაიწყება. ა, კიდე დაიმოვიდი, ვერ გაასწორებს როგორ შედავთ. დაიწყება. თუ კიდე არა ეს ტაიმაუტი. ანუ გონი გაფიქსეს და დაიწყება. მეორე რაუნდი ნახოთ როგორ განაწილდებიან ჩვენები. როგორც ხედავთ, 3 ბიზე მიდის, 1 მიდლი, 1 ეი ალბათ მანქანიდან აიღებს ეს. და ბირას ბისრა შამე როგორც ხედავთ, დასტრა შევიდა და კლიარია ბი. და მიდლი აქვს დაკავებული და ალბათ ეის გასპლიტავენ. არებში ერთი კაცი და უყურებს უკან შემოტენას MCM-ენი. და დაინახა ბარნი და ბარნი ესეთ უკან დაწავიდეს, ხა ეგრე ჩება. და მანქანაზეა 3 კაცი. იციია რომ ეია. ჩეკავს ხა საიდს კაზემი. ხა საიდის უკან აქვს და ბომბი აქვს თვისატანი. 2 კილი გააკეთეს შესანიშნავად. 3-2-ზე თამაშდება რაუნდი. მანქანაზე ყოთ ერთი კაცი. და როლია მანქანაზე და კონექტორშია ბარნი. ალბათ ქილებზე ითამაშებენ აქ რაუნდის მოგებაზე, არ მგონია ითამაშონ. და სეივზე წავიდე, 50 სეივები.
და ბარნი მიდის AK უნდა ალბათ. არა, მიდიან. ნახოთ, ზოგადად შენნიშ დაინახეს. და ხოშტიმ დაჭრა აქ ქვაძე ბარნი შესანიშნავი ქილი აიღო. ეხა და ნახოთ ინფორმაცია იცის რომ ბარნი ვერ ქვაძია. ხოშტი შესანიშნავი ქილი და არა, სეივზე მიდის 7 აქ მას. 2-0 ანგარიში. ნახოთ როგორ გაათამაშებს ხოშტი სკაუტს. ალბათ რამეს გასტაკავენ ახლა სიტი საიდინ შადოუსი ანუ ერთი ბისიღებს მიდლი, ნუ შეიძლება თუ მაპ კონტროლი აქვს, როგორც ხედავ და ხოშტი სკაუტს ათამაშებს მიდზე და სიტი საიდი შორტს სტაკავს. ია კაპიკეს და ეციე რომ მათ მიძე ყავთ ერთი კაცი და ისნა მოკლან ახლა. და ფოკუსს შესანიშნავი ქილი აიღო აქ და სტარა დაჩვენ მიძე და კაცი ყავს მას იცის. ნა, არ გაუმართ აქ. ხოშტი და იცის რომ სი ლოუა სიტს მათამაშე და ხონა მოკლას წესით. ინფორმაცია არის რომ კონექტორი 3-0 და აი ახლა ნახოთ როგორ გაათამაშებს შადოუსი ბაი რაუნდზე, როგორ დადგებიან, ახლა ნახოთ. ეს კენმენტის როგორ შეხედოთ სამი კაცი ისევ. Ну, здесь это чуть сагеба стыдобен да мейси каваме хома. Ай сами карше шевида. Вот эйс шеслос вихибаут, сами дебат эйзе шесанишнави хили хоштис. Каргия барни ак. Хочах барни шесанишнави хилеби айго. Да 1-3 ситуация да шесанишнави раунди шадоусисган шесанишнот გამოიცნეს მათ და სამი დახვდნენ эйсაიცე. Хочах. კონტროლი აქვს ფუსზე. ნას მომანამალა დავი მიცეს, ნახოთ სიტი საიდი. ფოკუს აიწოვს და ორი თამაშობს შორტზე, როგორც ხედავთ. ბარნი შეიძლება საიდისკენ. და ეს იაქ ძალიან სუდათ და ეხა ვენტებში. როგ სირონა შესანიშნავი ორი ქილი აიღო ეხა მან და ალბათ ეიზი გავლენ ეხა. კაზემი კარი დანაწება. და შესანიშნავი აქ სირონა მესამე ქილი აიღო უკვე მან და ფოკუს ადაჩენილი 1-5 რომელსაც უშასოთ არის და FCM-ენ იმას ყავს 4-1 ანგარიში. მე მგონი ცოტა უნდა გამოუცოცხლდეთ. ნახოთ, ალბათ მიდიცემ თამაშს. არა. ჰალფბაი. Ну, тайм-аут, я вам. Арбат, я себе вот технику выбрал. Я рау на гафурсан, так сирки. Я рау... А, хорси ут сири сайц. Ну, ксиро, ксиро нам ше санечнау и сами кили гаакет, а? Рау, шорзе ше санечнау и ори энтри гаакет, а? იქელსი მოკვდა ძალიან სუფთ მომენტებში, ძალიან სუფთ გაიხსნა და მაგის ხელს მოყვა შემდეგ არეულობა. დაიწყება ხა 4-1 ანგარიში.
ნახოთ როგორ დაგანაწილებიან. Ну бизе мидис 2 2 დგას მიძე 2 1 ბიმ დავწერავთ. განახოთ რა სამზადებს ტისაიდი. შესანიშნავი ქილი ქსირონასგან კიდე ერთხელ ვიხილეთ, მიდლი აქვს დაკავებული როგორც ხედავთ. და დასტარა საკრაფტ გარაშული აქვს მენი და დაინახეს. ბარნი არის ფორკლივზე. ფოკუსა გადმოვიდა კონექტორში. ქსირონა კიდევ ერთი შესანიშნავი ქილი აიღო, აქ ბარნის შესანიშნავი ქილი. ფოკუს არის მანქანი დანახა და ყოჩა 2-2-ზეა. შესანიშნავი ქილი ელფიდან და 1-1-ზე. ნახოთ რა მოხდება. ფოკუსა მიდის სიტიდან ხა. შევიდა სიტიდან. და ფული კონსიტი საიდისგან პირაში იქნება ალბათ. კი. ეს შესანიშნავი ქილი. სამი 4-ზეა და პრეტი აიზე. რა დაასევებს ეს ელსი. და ერთხზე ითამაშებენ. კი ქრეიზი, არც ალიონ გონი შარკას. და მე მომიწია. ну хочется так чем так ერთი HP-ით. დაიცის მგონი რომ ატყოს. ეცი. და 6-ი ერთი. სამი მიდის მიძე ხა 1B და 1A. ნახოთ რა მოხდება. შეიძლება ძახშები კავებენ ის როგორც მიძე რა უნდა შესანიშნავი ქილი ელსისგან და გარაზმენ და ქსირონასგან. შესანიშნავად აკეთებს მეორე ქილს აქ. და ბარნი ქრისმას დასტარა ისაიძე ფოკუსაბიზე და ეხმარება ბანის შორტიდან ადის. ну ის ბისფეიქია MCM-ისგან და ნახოთ დასტარა რა სიზებს აქ. ну ეიზე შევლენ როგორც ხედავთ. ტაბანი არის ქარიდან. დასტარას კარგი მინუსი. ტაბანის აკეთებს მინუს და 2-1-ზეა დარჩენილი კაზემი. კარგია ბარნი 6-2.
აქ რუსი გადის მიდზე ისო. აქ პუსტი იქნება აქ ხო? ნახოთ. ორი კაცი ფისკენ არის მიწეული. პირველ კილს ელოდებიან სირონასგან. და საიძე ფოკუსა გაიხსნა ძალიან ცუდად აქ და არაპატიეს სირონამ. 4-5-ია ახლა და მეორე კილი ხო შეძე უკვე და ეს იაკეთებს შესანიშნავ კილს. და არა. ეს იგი 3-2-ზეა დარჩენილი. ნახოთ როგორ გაათამაშებენ. დასტარას ევენიდან უკლამან შონი კაზემა პოპულარიგი და კაზემა მეორე ხელს იღებს 7-2 ანგარიში. ნუ შეიძლება ფორს ბაი ხასეთი საიდისგან. ზეტენებიან. და კარგად ხდება სიემენი მათ. კარგი მინუს 3 გააკეთა. და ხოშტია და მიძე. ანა. და ბარნია დარჩენილი მარტო ფორპიძე 5 კაცი წინა. და მოყვასი. ვიდორი ანგარიში. ლიკო აქ და ეისკენ მიდიან და ალბათ შორზე ჩავლენ. ეხა ეს ხშირად აკეთებს ხოლმე ხოშტი ამას. და შორს გაუსტაკავენ. და ის იერმან თუ ვენჩი კაცი ყავს. ტაქსიონა მინუს 2. რა აკეთა? 4-3-ზე არის დაჩენდები გარაშ ყოფილი კაცი და მინუს 2-ს აკეთებს და 4-1-ზე დაჩენილი ხოშტი. შესანიშნავად აიღო ახლა მან 2 კილი და 7 HP აქვს. ნახოთ თუ წავა მოგებაზე. და 9-2. ნახოთ რა შემოგთავაზებენ ბაი რაუნდზე. შევე ისკენ მიდიან ახლა. როგორც ხედავთ, ისაიდი. და კაზემის ძალიან კარგი ქილი დასტარაზე. ბარნი აიღო აქ ერთი ქილი მეში და კაზემა კიდე ერთი ქილი გაკეთა ბარნია დაჩენილი მარტო მეში და სწრაფად უნდა დაეხმარა მას და ვერ ახერხებს იგი რომ გაიწელა ცოტა მაინც, იმიტომ რომ მეში კაცი დახვდა და ისაიდი უკვე სუფთა აქვს აიღეს და როტაცია ახლა ფოკუს არის უკვე და დავსი მიცე უნდა გავიდეს ახლა. ალბათ დაასევებენ თუ არ არის ხოლმე. დაკილსი მოკლა მიძემ სიემენი. ეს კარგი ქილი ძალიან ელსისგან ქარზეც და 2-2-ზე არიან დარჩენილები. ელსის აქვს 19 HP და ნუ ფოკუსა უნდა იკაცოს. ფოკუსა უნდა ხოთ. 1-1-ზე დარჩენილი ხო? 24 აქვს ხვაძე. 10-2. ოკეი,
იქნება ახლა იქო six side-ისგან. Лео шауним 3-2-ზე სირონას კიდე 1 კილი და ხოშტიერი დარჩენილი მარტო. ასევე კაზე მომკლა 6. ორი კილი აიღო ხოშტი და ახლა ირასაიებს და დაასევებს ალბათ. იმიტომ რომ არ მომდიეთ კარტს კიდე რომ მოსაგებად წავიდეს. კეთრეთი თორე. დაიბაი რაუნდზე ნახოთ შადოუსი როგორ დადგება უკვე ამდენი რაუნდის წაგების შემდეგ. და ბისკერ მიდის ხა ორი და ბისკერ მიდიან ხედავთ და ხოშტის კარგი ქილი там вот куда хочет. Я 4-4-ზე დარჩენილი სიტუაცია. Das Citizen ich gerade in rotationze. Сам катсикдан. Так shape ара кемеде смоукში. Там вот куда идти. Наверное, сейвзе цავлен. Сиронас კიდევს. Арц ай амас вера черебен. შეუჩერებელია. და 12-2. შარგ მოდი ძმა გასტრიმე მეორე მაპირას მალაპარაკე ფეისიტი მაქვს სათამაშო. ნახოთ ახლა დასტარ არის A side-ზე. ნორით განან მიძე ხოშტი და ბარნი. ალბათ ეისკენ წავალენ ხა. ეისპლიტი იქნება როგორც ყოველთვის. კი, ასეც ხდება. იცი რა საიძე 81 კაცი. და ნახოთ ასტარა როგორ მიიღებს. მაცვლის მალევე მოკლა დასტარა კაზე მასევე მოკლა ხოშტი MCM-ს ფოკუსა და 5-2-ზე სიტუაცია. ეს კაგი კლი MCM-ისგან და ქსირონა კლოს ბარნის და 4-1-ზე. ნახოთ რა შეიძლება შევსვლოს. დაი ნახოთ შადოუსის ტისაიდი რა შემოგთავაზებენ. ვისკენ მიდიან. აი შემელი ნახოთ. აი კლი ელსიზე 4-1-ზეა. და 4-4-ზე კარგად გაარაზმენა ფოკუსამ. და რიტეიკის თამაში უწევს ირანის გუნდს. ნუქსირონა პიმეიდან ნახოს. და კარგი კილი და მასე აქ კაზე მიკროს დასტარავს 3-3-ზე. პარნი what the fuck. 3-2-ზეა. ნახოთ. და ხოშტი აგრევს და ასევე ხოშტისგან კიდევ ერთი მინუსი 13-3.
და მიძე გავვენ ალბათ. რა. ა კონტროლი აქვს. ქსირონ გადადის, როგორც ხედავთ. დეთ კაც დავებენ ბიზე. Ну, ара он ретенеба, ха, лодебин шемотенос. Там мидли дайкаус, ха. Ага, марадия донде. Да албат, ге, эйскен цаун. Рейзе შესვლას ნახავთ. Და კაზე მიდახვდება და არასდროს კიმათ. შედიან ისე. აგიქი. კარგი ორი კილი ხოშტი მოკლა ერთი კაცი, ბარნი ხოშტიდე. ბარნის კარგი ორი კილი და 3-2-ზე სიტუაცია, ხარიდან არის ერთი კაცი. ხა და ნახოთ 2-2-ზე არის, ქსირნამ კიდევ ერთხელ მოკლა შესაძლოა დაასარა. დავნახოთ 2-1-ზე. საიზი შესულია უკვე, იციან მათ ინფორმაცია. და კარგი კილი ხოშტისგან. 13-4. ნუ გადავხედოთ, ქსირონა ლიდერობს, როგორც ხედავთ, სიგი საიდიდან და კიდან ხოშტი. კემი დიენქსი რომ კიდევ ერთხელ ყავსი. მაგრამ ეს ბიჭი სასწაულებს აკეთებს და უკან მიდიან ახლა. და ისე შეულებ. კეი ესე შეცვლა იქნება. და კაზემი დახვდებათ მათ და შავნი. არნი აი კიდევ ერთხელ კიდე დასტარო. შავნზე კიდე სირონო არნი მოკრა. აზე მიებძოლაში და არა ხოშტი მოკლა იგი. ქსირონ ახლა შორტიდან ადის და ნახოთ რა მოხდება. 3-2-ზე სიტუაცია. დასტარს აქვს 3 HP. ნუ ეს უბრალოები არის ახლა და ნახოთ აბა. და ხოშტი ყავს MCM-ს და დარჩა მარტო ქსირონა. რომელსაც შანსი არ აქვს ამ რაუნდის მოგების. აბა დახოცოს ეკონომიკაზე ვითამაშოთ. 3-5. Ну, ხო, მიზი გათამაშებს აუტეს პარაშტარკი. ქსირონა შედის მოუკში. მიდი დაიკავს ახლა არასდარკის კარგი მინუსი დასტარაზე, კიდევ ერთი მინუსი ხოშტიზე და ელსი კლავს ორ კაცს. და პეისკენ სლიტავან ელსის მესამე კილი უკვე ხედავთ და 3-2-ზე. ქსირონა კლავს ელსის 2-2-ზე სიტუაცია, ნახოთ როგორ გაათამაშებენ. ორი არის full HP, ბარნის და ფოკუსაც და ასევე სიტი საიდის მხარეც. ბარნისა მეინის კონტროლი. MCM-ი შედის საიდზე. ფოკუსემ გააგონა, ყველაზე იყო და ბარნის კარგი კილი და ბარნის მეორე შენიერი კილი. 13-6. ну какая-то გაათამაშა სოლიორზე ხა ეს რაუნდი ფოკუსამ და ბარნი და ფულ იკო უცებ სიტი საიდს.
Да, старан, чем чай ребусте вот на эхо. Так, map controller я вот. Три сайт, чем это на селде бьен. Да, старан, вот я пусть, ага, чекос мидлс, дормас конда информация, вот я хлоси по аудикации. Так, а веки ты хочешь ты сказать сиро на зем. Талбат у конца у меня хаке есть, сега тебе да пизе шевлен. Там это было за провокацию. Ты все меня кили, я ури кили, да стара зе. Да сами сам зе. Ак хочешь ты гарет гарет мена. Да сами сам зе ситуация. Да хоть другой гарет хама шевен. Ак фокусом айо. Где вот эти кили, да, ори сам зе. Шауни да казем. Сам это чуди как-то. Хана угод не сам. Уга учик дед хочет я катрипс. Где вот кис да. Сиди зе шауни. Хочет я шейте на сиди зе, ха. Да могу шауни. А со шауни мне уле кили. Да я тебе тебе покуса там надо трогать. Да, я здесь дальше, окей. Окей, сами. Ну, сам этот. Что, где как-то бангаши? То нахуй ты хасит сайт дирастос по пайзе. Любит карты не кинем, то есть айди там шадоу син, а где он любит там уйдет. Пузега уйдет от коррикации. На хотел сила си за усмицем. Ну мит контроле хак. Шорт шедиан, парни за хочет скилли. Ты сам захотел, что это манхандан, карги килья и вакелсим. Да, вот хиорзия, ситуация. Оривари сипит, сипитан. Эх, конатор шевляк сирона. Там идиен, мы сагеб, вот его схетаут. Ту пробе, сагеба, он это севки. Севки там. Семен и да, сильно килеби парни за дайл сизен. Так хоть сам, да, я даже говорю, да, как это. Потом аргама уйдет. Да, сам ты твоя. Хотел си смоки. Мидзеха. Араш таркит га саопет хим. Ну биски напиребен раскрит. Те. Таблок бизече му. Ет биски навидиен. Так, тас тарас кавеки ли о. Им си емензе. Сайдин дайка он. Та шауни могла фокуса дак, Элсия азгус мас дак, вау шауни сда от хисам зиари андарчин глеби. Парни я митзе, лакус. Азэм тэвэнзэ, арба та сэвэ вэнки тэвэ, тхиларом гонец ауэзэ. Окей, сэвэ икне, вада цамэт ицхагах тэвэ ангарэш. Ксюня просак парни смидзе.
და 13 ცხა. წავიდა ტისაიდი. ცია დისაკოსი. ნახო თუ შეძლებს ერთის გაკეთებას მალევე. ნიკლი დაიკავოს ჩვენებმა. და შორტისკენ ადისელსი. შემჩნია მან კაცი ფოკუსზე. ტაქსიგონატოს ფოკუსას. ისინი ისა და აგროშაული არ ვიცით YouTube-ზე ნახავთ. ორკაცმა დაიკავა მეინი, ორმა. ხოშტია ფორკლიფზე აქ და ის კარგი კილი მეინზე, ქსირონა აკეთებს მინუს ბარნიზე. და ხოშტის კარგი კილი და ისე დაჩენილი 2-1. მანიც ისე ერთი ხარზია და ერთი ერთი და არა შაუნი აკეთებს მასზე kills 14-9. ორკისო map control იქნება ახლა თავზე აიბუსტა. Так ксирона агрессивноат пикос бис. Ну, информация попала вон туда, дачра ман барни. Да, могла. 4-5-ზე. Да искен მიიწევენ. Информация არის ხსირის აირის გარო. Пикლი არის, იმიტომ რომ ксирона შეეტენა. Да барни могла. Гяღებული აქვს ბიმეინი. Да искен იქნება გასვლა. Да შაუნი როგორ დახტება? დახტება ნახოთ. ტიკილი ფაქტი გვაქვს მას ასე გარდა ელსი ბრავო და ძალიან აღარი ორი ტიკილი აიღო ხა მან და 3-2-ზე არიან ქსირონ არის მანქანიდან და ერთი კაცი მოდის მეინიდან რომელიც კონტროლის დასწრას აქვს და უნდა გავიჭიროს ხა ამ კაცის მოკლა და არა FCM-ი გვაქვს მას და 2-2-ზე არიან ნახოთ ნერი აკეთა. და ნახეთ ერთი ერთი არის ხელს დაშენილი, ხოშტი მოკლა FCM-ენმა, როგორ გაათამაშებს ნახოთ ეგი და FCM-ენი კონსოლს და დრო არ აკეთა. 14-10. ცოტა ხმა არ მესმის კარგად. იმიტომ რომ ფასმენი არ დინამიკებზია და მაგითომ დრო ის ხმა ორი გავიგე. Ну и все, map controller есть, вот это. Судьба, я как хам, city sites. ხოცაი, არა, იზი წავლენ ალბათ. ორი, კეი იზი წავლენ და ჰოპლეს და რავნა შემოიკნოთ მას. უბარნი შეკლოს ახლა ის ტისაიდიდან.
როგორც ვთქვათ, ბომბები კი გადადიან დის მხარეს. უბრალოდ მეინი გაიჩიკა. ბისკენ მიდიან დასტარაკებს ადამიანის MCM-ის kill city-დან 4-4-ზე MCM-მა კიდევ ერთი კაცი მოკლა smoke-ში და ვიტებში ჩამოყდა ეხა და ხოშტი ყავს მას აზზე მოკლა ასევე და სიტუაცია 3-2-ზე сам я уже наход вот сейвзе цаура. Я разве там ещё шаун. Я сейчас вот отдохшти могла из ДХМ семени да сейвс скаус да шеде там ещё вот га тамашис. там мидзе кастакас хасит сайдан да эйзе шедис дастарак та информация мицама ро кутняга дастарас ორი кили торзе так сирона дастарас 3 кили და 5-2. ხუთიოზე და ბანი აკეთებს 2 kills 14-ით 12. მართო ისე გარგება იქ city sites. Пусть аулы. Эй, на контроле гала, раут агрессивзе гададиан. Вот самодер ми раунд икнес да Элсис. Карекиле мидзенфи. Да Шауни якетებს 2 kills Хоштизе да Элсизе да 3-3-ზე. Ксиронари шетენი კარებში და ბარნიზ якетებს 2 kills და დასტარა აკეთებს ქსირონზე kills და 2-2-ზე. Фокуса და დასტარა კაზემის და MCM-ის წინააღმდეგ. ბისკენ მიდიან როგორც ხედავთ დასტარა და ფოკუსამ და კაზემი გახდება მათ საიძებ კაზემის ფლეში და დასტარა კლავს კაზემს 2-1-ზე MCM-ი ფოკუსად და დასტარა წინააღმდეგ ხე ინფორმაცია აქვს რომ მეტი გატყდა დასტარა სადიყურება არა დასტარა MCM-ზე აკეთებს kill და 14-13 ხდება აგარიში და ფულ იყო იქნება აქციები საიდის მხარეს და ტისაიც კი მაპ კონტროლი აქვს ისე ფოკუსაკ მეის ჰოლდაუს ჩეკავს თან აუც ჩოულს თუში ტისაიდიდან ფიშ ჩეკავს და ნახეთ დასტარგადის მიძი და კლავს შავნის აქციციან არას ზე ინფორმაცია პროვინცია კაზემი შედიოდა მეში მე რაკი დაინახა ფოკუსამ. თალბათ ვიზე უნდა წავიდე, კი, ასეც არის. ვიზე მიდიან. ან ვიქტორ გასმოდებს ხა სიტის. ნუ სიტის აი ყველას ცოტა აქ ერთი კაცის გარდა 4 ხუთი არიან.
საერთოდ უკვე დაიკავს. ალბათ თამაშებენ იარაღებს, რომ დააკარგინონ ტისაიც. და ასე ვეთ დასტარა და პარნის MCM-ზე ქილი და 14-ით 14. ნუ ამოქაჩეს ბიჭო, ნუ ხოთ თუ მოიგებს 6-ით 14. ნუ ხოთ მაპ კონტროლს ანუ აგრესიულად ქადიან. დასტარა გაფიქავს ახლა, ხოლო დასტარა ბუსტიდან და ქსირო ნაკლავს მას და 4-5-ია სიტუაცია. ფოკუსა ჩეკავს ვენის და ხოშტია კონტროლს მიდლში შემოტევას და ბარნების ლერსია ვაიხა ბუსზე და ეცდება რომ 4-4-ზე გახატოს სიტუაცია. LC მიიწევს შორტისკენ. ხოშტი მიდის ბომბიზე მიდიან და აქ LC ცდება როტაციის მოყვას, ალბათ ან შეიპარება კონექტორში. ნახოთ რა შეძლებს. ბომბიზე ორი კაცი დახვდება თმათ. დაჭრა ბარნი. სინონა ჰევენიდან არის გადმოსული და საიძზე შევა ფაქტობრივად 1 kills 4-4-ზე. აი შეიძლება რომ საიძზე კიდე კაცი ყავთ. 4-3-ზე უკვე ბარნის MCM-ზე kill-ი. და ქსირონა კლავს LC-ს. 3-3-ზე როგორ გაათამაშებენ ნახოთ. HP-ები მარტო ხოშტია full HP-ით. და სიტიდან შავნი 3-3-ზე. ნუ შავნი კლავს ბარნის ფოკუსას, კარგი ქილი ხა და ხოშტია დარჩენილი 1-1-ზე და არა. არაში დარკი კლავს მას. 3-3-ზე. 15-14. ეს ხაგესულად თამაშობენ. გავიდნენ ფოშტილა ხიმიცემ და ხოშტიმ დაწვა იქ ასევე ის კარგი ქილი ქსიონაზე. MCM-ი აკეთებს ხოშტიზე kills და 3-2-ზე დაიკავებენ პლენს ხა და ბარნის ქილი შაუნზე და კაზემი არის მხოლოდ დარჩენილი. ნახოთ რა სიზავს. ძალიან დაბალი პროცენტი იქ ხარო, 100 რაუნდი მოიწია, 15-ი გახდება და იახასი და დააკეთებს მას ეკილს 15-15. ზასიღებს სიტი საიდნი. გადავხედოთ ახლა სკორბორდს. ქსიონა ლიდერობს 39 ქილით და ტისაიდიდან ხოშტი.
ნახოთ ნა კონტროლერ გამა თუ აგრესიულად აიღე მე მიდლს შადაუსი ტაქსირა ნაკლავს ტასტარას ფოკუს არის ბისკენ მიწეული გაუძიე ხარდა იციანო კაციკოთ დაუმოლოტოვ ეს და სიმ დაწვა იმ სიემენი მიძე 4-4-ზე ელს ტაქ 3 ეშმი და ბისკენ გადადიან ელსი ჩატოვეს მიძე და ფოკუსას ძალიან კარგი ქილი ბისაიძე კაზემზე და 4-3-ზე ის უფთა დახტევად ახლა ქსიონა ვიცით რომ კაცი ხე ელსი ზაკის სკილს სამი სამზე ნახოთ როგორ გაეთამაშები კარგი ხილი შაუნიზე და 3-2-ზე დეორტი ხილი ხოშტის ქსინონაზე დარბა სეივზე წავდი არაში დარგი იგნივი სეივზ 16-15 ისავარკე აგრესიული მიდლი იქნება ისავარება მოგრა არა და ფეიკი საერთოდ მოკი და კარებში შევიდა ეხა არაშტარკი ციონას არ უცის დაებშება ბარნიზე ხილი 4-5-ზე არაშტარკის ხილი დასტარაზე და ფოკუსები კიდევ ერთი ხილი აიღო აზემზე და 3-3-ზე ფოკუსად 15 შაუნის ხილი ხოშტიზე და 3-2-ზე ფოკუსად slow HP-ით და ერთ საკეთებს შაუნიზე ხილს და ნახოთ 2-2-ზე და შემოგთავაზებს ფოკუსა 15 HP-ით ფოკუსად შაუნიზე ხილს და MCMN-მა და არაზმენა და 1-1-ზე ხ დარჩენილი ელსისთან დაკი გამოდის ელსი და მარტივად აკეთებს MCM-ზე ქილს 17-15 ეხა ისაიც სუდი ეკონომიკა აქვს არასტარტ მომდა გათამაშოს ახლა ავეპ თუ რაღაც აღება უნდა რაუნდის და ისე იგივე საკეთები კარისკენ მიდის ახლა ელსი ნუ ხო მაპ კონტროლი აიღეს გათამაშობენ აგრესიულად იმიტომ რომ იციან რომ ცუდი ეკონომიკა აქვს სიტი საიტს და დაელოდებიან უბრალოდ შემოტენოს ნუ ხა არასტარტი უნდა გარისკოს რომ ქილი მოიპოვოს და 4-5-ზე დატოვოს ჯამ ხოლმე მას აკავებ. და ისკენ იქნება შესვლა. ვიცია რომ კაცი ქვაზე ყავს დაინახა ელსი და ეტყობა ინფორმაციას. ელსის კარგი ხილი შედიან ეს საიტზე. და დაინახა ელსი მაქსიმუმში კაცი და კაზემი აკეთებს გილს ხოშტის ქილი ასევე კაზემზე და 4-2-ზე არიან დარჩენილები ბარნის ქილი MCM-ზე და არასტარკი დარჩენილი არასტარკი აკეთებს ხოშტის ქილს და ბარნი ხა არის შორტიდან ძალიან ცუდ მომენტში არის დარჩია ფულბანი იყო და ელსი აკეთებს ძალიან მარტივად მას ისა 18-15
ერთი რაუნდი აშორებთ ბლოკებას შადოუს. ძალიან მაგარი თამაში შემოატრიალეს მათ. ბრავო. ეხა ორი კაცი მიწეული. ფოკუსის კარგი პოზიცია ქელსის კილი ქსიონაზე. სმოუკში მოკლა მან. ოთხი ხუთზე არიან არჩენლები. საიდი. так нельзя и пусть ара штарки казами куфейкებს карებს ხი ხუთზე ნახოთ როგორ გაათამაშებენ. ისკენ გადადიან, კი, ბიზე შესვლა იქნება. და ნახოთ როგორ მიიღებს ფოკუსა. ფოკუსა შევიდა ერთი კაცი ხა, ფოკუსს არ აქვს მას ინფორმაცია. და ხოშტი ძალიან მაგარი ფული აიღო ხა იმ სიმეზე. ელსი კლავს კაზზე, ფოკუსას ქილი შაუნზე და 5 ერთზე, ნუ ჯიჯი. ფოკუს ამას აკეთებს არაში დარგზე kills და gg 19-15 ძალიან მაგარი თამაში მოატრიალეს. მეორე მაპი არის მიეიჯი და დაგიბრუნდებით სულ მოგვიანებით.